Ჯეო ჰოსპიტალში სამედიცინო მომსახურეობის ცენტრის ამბულატორიული ნაწილი ახალ კეთილმოწყობილ შენობაში ძველ მისამართზე დაბრუნდა. ყოფილ ბავშვთა პოლიკლინიკის ადგილზე ხსენებულ სექტორთან ერთად იმუშავებს მოზრდილთა ამბულატორიული განყოფილება ყველა პროფილის ოჯახის ექიმის ჩათვლით. ახალი ოფისის პრეზენტაცია გუშინ საღამოს წესების სრული დაცვით ჩატარდა. ამბულატორიული ცენტრი განთავსდა ყოფილი ბავშვთა პოლიკლინიკის ფართში, გარემონტებული, აღჭურვილი. ჯერ ცოტა კიდევ გვაქვს პრობლემები აღჭურვასთან დაკავშირებით, მაგრამ იმედია მალე ეს ყველაფერი მოგვარდება, მოწესრიგდება და არაჩვეულებრივი კარგი სამედიცინო ცენტრი ექნება ჩვენს მოსახლეობას. თანამედროვე სტანდარტულ სამუშაო ოთახებში სამედიცინო პერსონალს პირველი სამუშაო დღე ჰქონდა. პაციენტების ათვლაც რეგისტრაციისათვის ნომერ პირველით დაიწყო. კმაყოფილი ვარ ძალიან. ჯერჯერობით ექიმთან არ შესვლურთ მომსახურება არ მიგვიღია, მაგრამ ისე ანალიზები ავიღეთ და ძალიან კარგი მომსახურება იყო და ძალიან კმაყოფილი ვართ. შენობა გარემონტებულია, კომფორტული, ყველაფერი ინფრასტრუქტურა მოწესრიგებულია და მომსახურები დაავადმყოფებს კარგად და თვითონაც კმაყოფილები იქნებიან და ჩვენც ალბათ სამუშაო პირობები გვაქვს უკეთესი. შედარებით მოგვიანებით ახალ ამბულატორიულ ნაწილში ჯეო ჰოსპიტალში შემავალი სხვა სამედიცინო სექტორებიც გადავლენ, მათ შორის სასწრაფო სამედიცინო სამსახური, ტუბდისპანსერი, ნარკოლოგიური განყოფილება, რომელთა ცალკე დამოუკიდებელი ამბულატორიული ნაწილისაგან იზოლირებული შესასვლელი ექნება, რაც შეეხება ყოფილ სამშობიარო სახლს, სადაც მანამდე არსებული ცნობით დედათა და ბავშვთა ცენტრის ფუნქციონირება იგეგმება. ჯერჯერობით ამის შესახებ მხოლოდ ინფორმაციაა და მეტი არაფერი. სარემონტო სამუშაოები იქ ჯერ არ დაწყებულა. მარჯანიშვილის თეატრის რეპერტუარიდან ერთ-ერთი გახმაურებული სპექტაკლი არტ ხელოვნების საგასტროლო ჩვენება ზესტაფონში თემურ ჩხეიძის რეჟისურა და სამი მსახიობის მიშა გომიაშვილის, ალეკო მახარობლიშვილის და ზურა ყიფშიძის სცენიური სახეები არტ ხელოვნებაში, ამჯერად კი იმერელი პუბლიკის წინაშე. ესე იგი შენეთ ხელოვნება გონია, ხო? შეფარისებელო! საზიზღარო კაცო! აკუ არა ხარში! აკუ არა ხარში! აკუ არა ხარში! ეს! აღელ! შენ ჩემი შეიძლება თუ არა გახდეს ვისთვის ხელოვნების ნიმუშის და ვისთვის მხოლოდ თეთრი ტილოს, როგორც ღირებულ ნივთად აღქმა მეგობრებს შორის გაუცხოების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი და სადამდე შეიძლება მიიყვანოს ისინი ამ გაუცხოებამ. ამის დამტკიცებას უკვე 10 წელზე მეტია ცდილობენ მსახიობები. გემოვნებაზე არ კამათობენო, სწორედ გემოვნების გარშემოა კამათი და ყველანაირი კონფლიქტი და ყველანაირი გაუგებრობა თუ გასაგები ამბავი, ყველაფერი გემოვნების გარშემო ტრიალებს, მე მგონი. ასე რომ სულადველი შესაძლებელია და მე ვიცნობ ადამიანებს, ვისაც ნუ კონკრეტულად ეხლა ეს აღებულია თეთრი ნახატი, თეთრი, რომელზეც არაფერი არ არის და რომელზეც შეუძლია ადამიანს, რაც უნდა ის წარმოიდგინოს და რა მოხდა მე ადამიანს, მოწონს ეს, რაღაცას ხედავს იგი და შე ვერ ხედავდა, ნუ ამიტომ ესმით არის იქ რაღაც. საერთოდ თეთრ ფონზე ძალიან ბევრი რამ შეიძლება წარმოიდგინო. ადამიანმა მივიღოთ ისეთი, როგორიც არის. ჩვენ მოგწონს, არ მოგწონს, მე ვერ გატარებ, მე და თქვენ რომ დამეგობრდეთ, მე თქვენ დაგიმეგობრდით იმის გამო, რომ ასეთი ხართ. მე არ უნდა ვეცადო თქვენს გადაკეთებას მერე და მე როგორც მინდა ისეთი იყო. თუ კი მეგობრო თქვენთან მეგობრობთ, იმიტომ რომ თქვენ ასეთი ხართ, მე არ უნდა გადაგაკეთოთ თქვენ. თუ ეს გაჩდება უკვე ცოტა ურთიერთობები იძაბება, ხო? თუნდაც ის მართლა კარგი მეგობრები, ხანდახან რომ გეტყვის მეგობარი რაღაცას უხეშად და ხშირად ჩვენ წამოგხსენია ხო რაღაც, ჩვენ სულაც არ გვინდა რომ ვაწყინოთ ერთმანეთს, არა, უნდემბურად შეიძლება ადამიანს რაღაცა ვაწყენინოთ, მაგრამ ის თუ ინცუში მოგიბრუნდა და პასუხი გაქცა, შენს პასუხი უნდა გაცემ და ხანდახან აი რომ ცალყოშვინა შეუშვა მეორეში გამო ხანდახან თუ კი რამე ისეთი რომ არ დაკარგო მეგობარი, იმიტომ ის ინცუჩივე ინანებს იმას რაღაც თუ გაკადრად და ეს თუ გაუმახვილა ჩვენ ერთმანეთს ყურადღება დავრჩებით სრულად მარტო ამ ქვეყანას. და მაინც ჩნდება კითხვა, რა უფრო დასაშვებია ის რომ ერთი შეხედვით უსახორნივში დიდი თანხა გადაიხადო და თვლიდე რომ ხელოვნების ნიმუში შეიძინე, თუ ის რომ მეგობრებს უკიჟინებდა რომ იგი შეცდა და მხოლოდ ნაგავი იყიდა. აბსურდული სიტუაცია იქამდე მიდის რომ
ის ამბობს იმას, რომ ადამიანს შეუძლია. აი, ჩემთვის მაგალითად, ვიღაც თხილამურით მიდის, ცხოვრება მიდის და სადღაც მერე გადავა, ფერი ცვალება მოუვა და ასე შემდეგ. ისე რომ ამაში არაფერი ისეთი არ არის. მე მგონი ეს ესეთი მხრიდან შეიძლება შევხედოთ. ანუ რაღაც ცვალება ცვლილება მოსდეს ყველას. მე ყოველ შემთხვევაში ჩემგვრის ყველასნაირად. მე ვიტყოდი რომ ეს არის ეგზისტენციალური პრობლემა. აქ სამთავრობა საერთოდ ეგზისტენციალიზმში არის ყოველთვის სამი ადამიანი, რომელიც ერთმანეთს ხშირად ვერ იგებს. აქ გაუგებრობის პრობლემაც არის დიდი და ამავე დროს რაღაც ფასეულობის გულისთვის შეიძლება ეს ურთიერთობები გაფუჭდეს, მაგრამ აქ არის მთავარი ის, რომ იუმორი ყოველთვის არის ის წარმართველი ძალა, რომელიც იხსნის ადამიანებს ყოველგვარი გაუგებრობისგან. მთელი ფილოსოფია არსებობს იუმორზე. სხვათაშორის არის ერთი გერმანელი ფილოსოფოსი, რომელიც ამბობს, რომ ერთადერთი ძალა, რომელიც გადაარჩენს ადამიანთა ურთიერთობას და საერთოდ მთლიანად ადამიანურობას, ეს არის იუმორი. და ზუსტად აქ ეს ჩანს, რომ იუმორი გადაარჩენს საბოლოოდ ამ ურთიერთობებს. ცნობილი თეატრებიდან გახმაურებული სპექტაკლების საგასროლო ჩვენებებმა ინტენსიური ხასიათი მას შემდეგ მიიღო, რაც უშანგი ჩხეიძის სახელობის დრამატულმა თეატრმა აბონიმენტური სისტემა დაამკვიდრა. პროექტის ფარგლებში პირველი გასროლი ზესტაფონში რუსთაველის თეატრს ჰქონდა. ძალიან დიდი სიფრთხილით ვარჩევთ სპექტაკლებს. იმ გრანდიოზული მარიამ სევარტის შემდეგ ახლა ჩამოვიდა არტ ხელოვნება, ეს არის თემურ ჩხეიძის სპექტაკლი. ეს არის სპექტაკლი, როგორი უნდა იყოს საერთოდ ზოგადად, კლასიკა სამი მსახიობით გას სცენაზე და 2 საათის განმავლობაში. არის არაჩვეულებრივი დიალოგები, მოსმენადი. ამ სპექტაკლს თბილისში მეოცეთ თვითონ ამბობენ ახლა 14-15 უყურებს ადამიანი, ხო? და ძალიან მინდოდა რომ ენახა ჩვენს ძალიან კულტურულ და ესეთ კლასიკურ მაყურებელს. ჩვენ ვართ ძალიან ბედნიერები რომ მოგვიწია ქალბატონო ხათუნამ და მითუმეტეს ამეგიდი თეატრი თეატრისთვის. მართლაც ძალიან კარგი წამოწყება და უკვე დიდი ხანი ეს გვაქვს ურთიერთობა ერთმანეთთან, როგორ რუსთაველის თეატრი იყო ჩამოსული ახლა ჩვენ და ვაგზელებთ კიდე და ვისაუბრეთ ჩვენ ქალბატონ ხათუნს ერთად და გავაგზელებთ ამ ურთიერთობებს. ეროვნული საფეხბურთო ჩემპიონატის მე-13 ტურში ქვეყნის ჩემპიონისა და ვიცე-ჩემპიონის დაპირისპირებას რუსთავის სტადიონმა ფოლადმა უმასპინძლა. შეხვედრის პირველ ნახევარში გუნდები საკმაოდ ფრთხილად მოქმედებდნენ, რის გამოც დროის ამ მონაკვეთში მაინც და მაინც სანახაობრივი ფეხბურთი ვერ შედგა. თუმცა რამდენიმე ეპიზოდში თამაში მაინც გამწვავდა. ტაიმის მიწურულს 54 წუთზე თორნიკე აქციორისაგან მიღებული ბურთი ზესტაფონელთა გერმანელმა ლეგიონერმა პატრიკ მილხრაუმა საჯარიმოში ჩაკიდა, რომელიც რატი წინამძღვრიშვილმა ზუსტი თავური დარტყმით მეტალურგის კარში გადააგზავნა. მეორე ტაიმში მასპინძელთა გააქტიურობა შეიმჩნეოდა. გოლის გატანის საშუალება კი ორივე მხარეს ჰქონდა, თუმცა დარტყმები არაზუსტი იყო. 72 წუთზე მოხდა ის, რასაც შეიძლება კურიოზი ეწოდეს. თამაში ბურთის შეყვანისას ზესტაფონელთა გოლკიპერის უყურადღებობით რუსთაველმა ანზურ სუხიაშვილმა ისარგებლა და ანგარიშიც გათანაბრა. რაც შეეხება მატჩის დასკვნით ნაწილს, გუნდებმა ის შეტევებში გაატარეს, მაგრამ ვერც ერთმა მხარემ გოლის გატანა ვერ მოახერხა. ამ შეხვედრის შემდეგ ზესტაფონი სატურნირო ცხრილის ლიდერთა ექვსეულში ბოლო ადგილზეა. ის 2 ქულით ჩამორჩება მეხუთე პოზიციაზე მყოფ ზუგდიდს. მომდენო შეხვედრას 3 გასვლითი თამაშის შემდეგ ზესტაფონი საკუთარ მინდორზე გამართავს. 11 ნოემბერს ის ქუთაისის ტორპედოს უმასპინძლებს.